მადლობთ. გას უკვე რას 28 მარტს შევხვდი მარტო ხელა მშობლებს. Da მას შემდეგ ვფიქრობ რომელი ამბავი მომეტანა თქვენამდე, რომელ ერთ ძალიან სევდიან პრობლემაზე მესაუბრა. Da საბოლოოდ რომ გადადგმულიყო ამ იმართულებით კონკრეტული ნაბიჯები ამ ადამიანების დასახმარებლად. დედებს შორის იყო ახალგაზრდა ქალი, რომელმაც გაიხსენა არაერთი დილა, როდესაც შვილს ვერ უშვებს, უმცროს შვილს ვერ უშვებს სკოლაში, იმიტომ რომ ბავშვი მშიერია. თავად დედა ვერ მუშაობს, იმიტომ რომ მის შვილს გახანგრძლივებული უფასოდ არ ეკუთვნის. შვილები ვერ ეპატიჟებიან თანატოლებს სახლში, რადგან ცხოვრობენ სარდაფში და რცხვენია. ბავშვების ჯანმრთელობის მდგომარეობა დღითიდღე უარესდება, რადგან სარდაფის კედლები არის ობიანი. შეხვედრაზე ასევე იყო მრავალშვილიანი 8 შვილის დედა, რომელიც სახელმწიფოს ადანაშაულებს, რომ მას ხელი ეშლება განვითარებაში და ამიტომ იძულებულია მხოლოდ სოციალური დახმარების ანაბარა დარჩეს. მარტო ხელამშობლებს შორის იყო ასევე ქალბატონი, რომელიც მარტო ზრდის 4 წლის შვილს, ის არის ქვრივი ქმარი გარდაეცვალა. მას აქვს ძალიან სერიოზული პრობლემები ჯანმრთელობის და ის ექიმთან ვერ მიდის, რადგან არ აქვს საკმარისი ფული. ის ბოლოს როდესაც იყოს მას შესთავაზეს მხოლოდ 10 ლარიანი ფასდაკლება ექოსკოპიაზე და მე ვფიქრობ, რომ ეს არის დაცინვა ამ ადამიანების. ასევე გავიცანი 3 შვილის დედა, მარტო ხელა დედა, რომელსაც შვილები საყვედურობენ, რომ ვერ დაყავს სიმღერაზე ეკვაზე და სპორტზე. ეს ყველაფერი არ ეხება სამწუხაროდ მხოლოდ იმ მშობლებს, რომლებიც ჩემთან შეხვედრაზე იმყოფებოდნენ. ეს პრობლემები ეხება ათასობით მშობელს, რომელსაც კანონიც არ აღიარებს მარტო ხელა მშობლად და სტატუსსაც არ აძლევს ამ ეტაპზე და ასევე მშობლებს, ათასობით მშობელს, რომელსაც კანონი კი აღიარებს, მაგრამ სახელმწიფოსგან არანაირი მხარდაჭერა არ აქვს. აქვე ყველას უნდა გვახსოვდეს, რომ ამ ათასობით მშობლის უკან მინიმუმ ერთი ბავშვია, რომელსაც არ აქვს სრულფასოვანი კვება, ტანსაცმელი, მედიკამენტები და შესაბამისი გარემო მშვიდი და ბედნიერი ცხოვრებისთვის. ამ ყველაფრის ფონზე ნაცვლად იმისა, რომ ერთად ვიმსჯელოთ მათ შორის გენდერული საბჭოს ფორმატში, როგორ დავეხმაროთ და როგორ გავაძლიეროთ ეს ადამიანები, სავალდებულო კოტირების დაჩქარებული წესი ძარზე იმით გაუქმებას აანონსებს ქართული ოცნება. მომავალში შესაძლებელია და მე იმედი მაქვს, რომ ასეთი ხელოვნური ჩარევა არ იქნებოდა საჭირო სავალდებულო კოტირების სახით, მაგრამ დღეს ამის გაკეთება არ შეიძლება, ჯერ ძალიან ადრეა და დღეს ამის გაკეთება არის მავნებლობა სამწუხაროდ. ამ პარლამენტში თუ კი ვინმე საუბრობს ფემიციდზე, ქალებთან დაკავშირებულ პრობლემებზე, ნაადრევ ქორწინებაზე, ესენი ვართ ქალები და განსაკუთრებით ოპოზიციურ ფლანგზე. ანუ რა გინდათ, რომ ეს ხმა ჯერ შეამციროთ და მერე საერთოდ აღარ ისმოდეს? მე მაქვს კითხვა გენდერული საბჭოს თავმჯდომარესთან ნინო წილოსანთან, ასევე მაქვს კითხვა მაია ბითაძესთან, მაკა ბოჭორიშვილთან, ქალბატონ რიმა ბერაძესთან. თქვენ მოგწონთ ეს ყველაფერი? ეთანხმებით? მადლობთ. შემდეგი დავით მათიკაშვილი.